კატალონიის დამოუკიდებლობის ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის შედეგები და დაპირისპირებული მხარეები ბოლო ინფორმაცია რა ვითარებაა ესპანეთში. რა შეიცვალა 2012 წლის შემდეგ ფონდ საზოგადოება საქართველოს კვლევის ანგარიში. 2017 წლის თვითმმართველობის არჩევნებისთვის გაწეული საქმიანობის პირველი შუალედური ანგარიში უწყებათაშორისო კომისიის სხდომა იუსტიციის სამინისტროში. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე ახალ ამბებს მარიამ ვაშაძე გაგაცნობთ. კატალონიის დამოუკიდებლობის ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის შედეგებს ავტონომიური მთავრობა დამოუკიდებლობის უფლების მოპოვება დაფასებს. ესპანეთის ხელისუფლება ეგრეთ წოდებულ რეფერენდუმს არ აღიარებს და პოლიტიკურ პარტიებს არსებულ კრიზისთან გასამკლავებლად მოლაპარაკების დაწყებისკენ მოუწოდებს. ამავდროულად კატალონიის მთავრობა ევროკავშირისგან რეაგირებას ითხოვს. ესპანეთის სხვადასხვა ქალაქში დამოუკიდებლობის მომხრეებისა და მოწინააღმდეგეების აქციები ერთდროულად გაიმართა. არსებული ვითარების და ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის შედეგების შესახებ ქეთი თუთფერიძე ისაუბრებს მოამბის ეთერში. კატალონიის ავტონომიური მთავრობის მეთაური კარლეს პუიჯდემონი მზადყოფნას გამოთქვამს ოფიციალურ მადრიდთან მოლაპარაკებები დაიწყოს სეცესიის შესახებ, იგივე ესპანეთის სამეფოდან კატალონიის გამოყოფის თაობაზე. კატალონიის მთავრობის მონაცემებით ეგრეთ წოდებულ რეფერენდუმში მონაწილეობა მიიღო 2,26,000 ადამიანმა, ბოლო ინფორმაციით დაფიქსირდა 56%-იანი აქტივობა. ამ მონაცემებით თამამად შეიძლება ითქვას, რომ 2014 წელს კატალონიაში ჩატარებული ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის ფონზე დამოუკიდებლობის მომხრეების რაოდენობა თითქმის 10%-ით არის გაზრდილი. კატალონიის დამოუკიდებლობის მომხრეები მთელი ღამის განმავლობაში აღნიშნავდნენ რეფერენდუმის შედეგებს. ისინი მიიჩნევენ, რომ ეს არის მათი გამარჯვება და გადადგმული ნაბიჯი დამოუკიდებლობისკენ. თუ რა ხდებოდა კატალონიის სხვადასხვა ქალაქებში და რა განცხადებები გაკეთდა ოფიციალური პირების მხრიდან, როგორც ბარსელონაში, ასევე მადრიდში, ნახეთ ჩემი კოლეგის ლევან ახალაიას სიუჟეტში. კატალონიაში ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის ჩატარებას ბარსელონაში მთელი ღამე აღნიშნავდნენ. კატალონიის დამოუკიდებლობის მომხრეები დროშებით ხელში კატალონიის ჰიმნს მღეროდნენ. საარჩევნო უბნებთან შეკრებილები მოუწოდებდნენ მადრიდს და ევროკავშირს რეფერენდუმის შედეგები აღიაროს. ჩვენ გვსურს, რომ ევროკავშირი გამოფხიზდეს და აღიაროს კატალონიელი ხალხის მისწრაფება დამოუკიდებლობისაკენ. ჩვენ გვსურს ევროკავშირში ყოფნა, მაგრამ არ გვსურს ესპანეთის სამეფოსთან რაიმე გვაკავშირებდეს. ეს უნდა გააცნობიერონ ბრიუსელში. ჩვენ გვაქვს პოტენციალი შექმნათ ახალი სახელმწიფო. ჩვენ თავისუფალი ქვეყანა ვართ, კატალონიელებს არ გვსურს ძალადობა. ესპანეთის მთავრობა კი ცდილობს ზეწოლა მოახდინოს ხალხზე. მინდა უთხრა ხალხს, რომ დარჩნენ ქუჩებში, რადგან ეს აუცილებელია ჩვენთვის. კატალონიის ადგილობრივი ხელისუფლების ცნობით გუშინდელი ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის შედეგად დაშავებულთა რიცხვი 800-ს აღემატება. მიუხედავად ამისა, როგორც ბარსელონაში ამტკიცებენ, გამოკითხვაში 2,5 მილიონმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა. სულ კატალონიაში 7,5 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. როგორც ესპანეთის ავტონომიური რეგიონის მეთაური კარლეს პუიჯდემონი აცხადებს, კატალონიელებმა სახელმწიფოს შექმნის უფლება მოიპოვეს. ტანჯვისა და მძიმე ბრძოლის შედეგად კატალონიელმა ხალხმა გაიმარჯვა და მოიპოვა უფლება შექმნან დამოუკიდებელი სახელმწიფო რესპუბლიკური წყობით. ჩემი მთავრობა რეფერენდუმის შედეგებს უახლოეს დღეებში კატალონიის პარლამენტს გაუგზავნის, რომელიც რეფერენდუმის შესახებ კანონის მიხედვით იმოქმედებს. ესპანეთის დედაქალაქში კი კატალონიაში გამართულ გამოკითხვას ფარსი უწოდეს. როგორც ესპანეთის პრემიერ-მინისტრმა მარიანო რახოიმ განაცხადა, კატალონიაში რეფერენდუმი არ ჩატარებულა. ესპანეთის მთავრობის მეთაურის თქმით, პოლიცია კატალონიაში კანონის ფარგლებში მოქმედებდა. ამავე დროს მარიანო რახოი აცხადებს, რომ პოლიტიკური დიალოგისათვის მზადაა. კატალონიაში თვითგამორკვევის შესახებ რეფერენდუმი არ ჩატარებულა. ბევრი კატალონიელის მობილიზაცია მოტყუებით მოხდა. თუმცა როგორც გამოჩნდა, კატალონიელების უმეტესობა კანონმორჩილი მოქალაქეა, მათ რეფერენდუმში მონაწილეობა არ მიუღია. კატალონიაში განვითარებულ მოვლენებს სხვადასხვა ქვეყნის ლიდერი და პოლიტიკოსი გამოეხმაურა. ბელგიის პრემიერ-მინისტრმა ესპანეთს პოლიტიკური დიალოგისკენ მოუწოდა და ძალადობა დაგმო. ანალოგიური განცხადება გააკეთა სლოვენიის პრემიერ-მინისტრმაც. დემონსტრანტების მიმართ ძალადობის საწინააღმდეგო განცხადება თვითერით შოტლანდიის პირველმა მინისტრმაც გააკეთა. როგორც კატალონიის მთავრობა ახლა აცხადებს, შემდეგი ნაბიჯი ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის შედეგების ადგილობრივი პარლამენტისათვის წარდგენა იქნება. როგორც ბარსელონაში ამბობენ, სწორედ ამ ორგანომ უნდა მიიღოს დამოუკიდებლობის გამოცხადების შესახებ საბოლოო გადაწყვეტილება.
ესპანურ მედიაში უკვე წერენ იმის შესახებ, რომ კარლეს პუიჯდემონმა ფაქტობრივად უნილატარულად სამხრივად დამოუკიდებლობის გამოცხადება დაანონსა. კატალონიის დამოუკიდებლობის ეგრეთ წოდებული რეფერენდუმი ბოლო 4 თვის განმავლობაში საკმაოდ დაძაბულ და კონფრონტაციულ ფონზე მიმდინარეობდა. ესპანეთის საკონსტიტუციო სასამართლომ არალეგიტიმურად ცნო კარლეს პუიჯდემონის მთავრობის მიერ ჩანიშნული ეგრეთ წოდებული რეფერენდუმი იმ მთავარი არგუმენტით, რომ იგი კონფლიქტში მოდის ესპანეთის კონსტიტუციასთან, რადგან ესპანეთის სამეფოს კანონმდებლობით იმისთვის, რომ რეფერენდუმს კონდეს ძალა, უნდა ჩატარდეს მთელი ქვეყნის მასშტაბით და ცალკეულ ავტონომიას ნებისმიერი ამ ტიპის გამოკითხვის ჩატარება კანონით ეკრძალება. ესპანეთიდან ქეთი თუთფერიძე საუბრობდა. იუსტიციის სამინისტროში უწყებათაშორისო კომისიის მე-7 სხდომა გაიმართა და 2017 წლის თვითმმართველობის არჩევნებისთვის გაწეული საქმიანობის პირველი შუალედური ანგარიში გამოქვეყნდა. დოკუმენტის თანახმად მიმდინარე წლის 30 ივნისიდან 1 ოქტომბრის ჩათვლით კომისიის სახელზე ჯამში 53 განცხადება შევიდა. ყველა ამომრჩეველს მოვუწოდო საკუთარი დოკუმენტაციის 5 ოქტომბრამდე მოწესრიგებისკენ მერობის კანდიდატებს. რამდენიმე მათგანს აქვს იგივე პრობლემა, მესაჯაროდ გვარებს ვერ ჩამოვთვლი, მაგრამ თითოეულმა კანდიდატმა ჩახედოს საკუთარ დოკუმენტაციას და ნახავს, რომ თუ მერობის კანდიდატებმა არ მოაწესრიგეს საკუთარი დოკუმენტები, აღმოჩნდება, რომ მივლენ არჩევნების დღეს უბანზე და საკუთარ თავს ვერ მიცემენ და საკუთარ პარტიას ხმას. რამდენიმე განცხადება იყო შემოსული განსაკუთრებულად აგიტაციის წესების დარღვევის შესახებ, რამდენიმე შემთხვევა განხილული იქნა კომისიაზე და კომისია შეთანხმდა, რომ გარკვეულ რეკომენდაციებს გამოსცემს ამასთან დაკავშირებით, აგიტაციის წესებს კიდევ ერთხელ განმარტავს. რა შეიცვალა 2012 წლის შემდეგ ფონდ დღეს საზოგადოება საქართველოს მიერ წარმოდგენილი კვლევის ანგარიში ეხება წამების არაადამიანური და ღირსების შემლახელ მოპყრობასთან ბრძოლის კუთხით 2012-2017 წლებში საქართველოში არსებულ მდგომარეობას. კვლევის ავტორების თქმით, რამდენიმე მიმართულებით მიღწეული პროგრესის მიუხედავად სისტემური რეფორმები კვლავ არ განხორციელებულა. თეუნა ხუბულავა გვერდება დეტალებით. მომბის ეთერში თეუნა გისმენთ. აღნიშნულ კვლევაში რამდენიმე მიმართულებით არის საუბარი. პირველ რიგში კვლევის ავტორები ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ წამების და არაადამიანური მოპყრობის ფაქტებზე, რომლებიც 2012 წლამდე არის მომხდარი, სათანადო გამოძიება არ მომხდარა. ავტორები ამბობენ იმას, რომ არ შექმნილა ამისათვის დამოუკიდებელი საგამოძიებო ორგანო. ასევე ისინი აღნიშნულ კვლევაში საუბრობენ დღევანდელ ვითარებაზე, კონკრეტულ ფაქტებს არ ასახელებენ, თუმცა ამბობენ, რომ პენტენციურ დაწესებულებაში არის არასათანადო მოპყრობის შესაძლო ფაქტები. გარდა ამისა, ასევე კვლევის ავტორები ამბობენ იმას, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში ვითარება მკვეთრად გაუმჯობეს და ასევე ამის მაგალითად ისინი საუბრობენ იმაზე, რომ მაგალითად შემცირებული არის პატიმრების რიცხვი. თუკი 2012 წლამდე მათი რიცხვი 24,000 უდრი და დღეს პატიმრების რიცხვი 2017 წლის მონაცემებით არის 9,000. თუმცა საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ აღნიშნულ კვლევაში, რომელიც დღეს ფონდ დღია საზოგადოებამ წარმოადგინა, ძირითადად საუბარი არის საკანონმდებლო ხარვეზებზე და ასევე არის რეკომენდაციები ხელისუფლების მიმართ, თუ რა უნდა განახორციელონ, რა რეფორმები უნდა განახორციელონ მათ იმისათვის, რომ ვითარება პენტენციურ დაწესებულებაში იყოს გაუმჯობესებული. საქართველოს ხელისუფლებამ დღემდე ვერ შეძლო განახორციელებინა რეფორმა და შეექმნა დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი, რომელიც უზრუნველყოფდა, რომ წამება და არაადამიანური მოპყრობის შემთხვევები იყოს ეფექტიანად დამოუკიდებლად გამოძიებული და მიუკერძოებლად. სწორედ ეს წარმოადგენს სისტემურ პრობლემას. ამასთან ერთად პრობლემებია ასევე პენტენციურ სისტემის ჯანდაცვის კუთხით, რომელიც ეხება სამედიცინო დაწესებულების ექიმის მიერ პირდაპირ მიმართვის შესაძლებლობას საქართველოს საგამოძიებო ორგანოებისადმი, როდესაც სახეზე არის არაადამიანური ან წამების შემცველი ფაქტები. იქიდან გამომდინარე, რომ ძირითადად ამ კვლევაში ავტორები საუბრობენ საკანონმდებლო ხარვეზებზე, ასევე არის რეკომენდაციები მოცემული ხელისუფლების მიმართ. დღეს ასევე ამ შეხვედრას ესწრება კანონმდებელი იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე ეკაბესელია, რომელმაც მედიასთან ყურადღება გაამახვილა იმ რეფორმებზე, რომელიც განხორციელდა მისი თქმით ბოლო 5 წლის განმავლობაში. გარდა ამისა, დეპუტატმა ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში არც ერთი არაადამიანური მოპყრობის და წამების ფაქტი პენტენციურ დაწესებულებაში არ დაფიქსირებულა. გარდა ამისა, ასევე შენიშვნებს და რეკომენდაციებს ეცნობოდნენ სასჯელ აღსრულების სამინისტროს წარმომადგენლები.
190-ზე მეტი ყოფილი საჯარო მოხელი არის გასამართლებული უკვე და დამნაშავე ცნობილი სხვადასხვა დროს არაადამიანური მოპყრობის და წამების დანაშაულობებზე. ჩვენ წამების არც ერთი ფაქტი არ გვქონია 2013 წლიდან დღემდე საჯარო მოხელების მხრიდან დაკავებული პირების მიმართ არც ერთი განაჩენი არ დამდგარა, არც ერთი ფაქტი, რაც შეეხება ცალკეულ შემთხვევებს, ამაზე არის ძალიან მკაცრი მონიტორინგი. ჩვენ ყურადღებით გავეცანით ანგარიშს, იქ არის გარკვეული რეკომენდაციები, რომლის მიმართულებით რომელსაც ყურადღებით წავიკითხავთ და თქმა უნდა მომავალში სხვადასხვა ტიპის ცვლილებების განხორციელების დროს იქნება გარკვეული ტიპის სიახლეები. ჩვენ ბუნებრივია დღეს ვკითხეთ მესამე სექტორის წარმომადგენლებს თუ რას ეყრდნობოდა მათ მიერ მომზადებული კვლევა. რასთან დაკავშირებით, რაზე დაყრდნობით საუბრობდნენ იმაზე, ისინი იმ გამოძიებაზე, რომელიც მიმდინარეობს 2012 წლის შემდეგ და ასევე რაზე დაყრდნობით საუბრობდნენ ისინი დღევანდელ ვითარებაზე პენტენციურ დაწესებულებაში. როგორც აღნიშნული კვლევის ავტორები ჩვენთან საუბარში ამბობენ, ეს კვლევა არის საერთაშორისო ავტორიტეტული და ქართული ავტორიტეტული არასამთავრობო ორგანიზაციების ანგარიშების ერთობლიობა. მადლობ თეონა ხუბულავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის გაერთიანებულ კოლეგიას თავმჯდომარეობის მოვალეობის ახალი შემსრულებელი ყავს. ეს თემურ გოგოხია. აქამდე თავმჯდომარეობის მოვალეობას ბადრიშონი ასრულებდა. რა გახდა ცვლილებების მიზეზი და რატომ აირჩია იუსტიციის საბჭომ კვლავ მოვალეობის შემსრულებელი და არა თავმჯდომარე, ამას მარიამ ქურდიანი გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. მარიამ, გისმენთ. დიახ, მარიამ, პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ დღეიდან იუსტიციის საბჭოს გადაწყვეტილებით თბილისის საქალაქო სასამართლოს სისხლის პალატის გაერთიანებული კოლეგიის თავმჯდომარეობის მოვალეობას სწორედ თემურ გოგოხია შეასრულებს. აქამდე 3 კვირის განმავლობაში იუსტიციის საბჭოს სხდომაზე მსჯელობდნენ თუ ვინ უნდა დაენიშნათ გაერთიანებული კოლეგიის თავმჯდომარედ. საუბარი მიდიოდა 2 კანდიდატს, ბადრიშონიესა და თემურ გოგოხიას შორის. ბადრიშონიეს კანდიდატურა დღეს ჩააგდო იუსტიციის საბჭომ და აირჩია თემურ გოგოხია, თუმცა ის აირჩიეს მოვალეობის შემსრულებლად და არა თავმჯდომარედ. იუსტიციის საბჭოში განმარტავენ, რომ სისხლის სამართლის გაერთიანებული კოლეგია არის ყველაზე დიდი პალატა და მისი თავმჯდომარე უნდა შეარჩიონ დიდი ყურადღებით. თემურ გოგოხიას დარჩა მოვალეობის შესასრულებლად 9 თვე. ამის შემდეგ იუსტიციის საბჭოს მოუწევს, რომ ამ თანამდებობაზე აირჩიოს ახალი მოვალეობის შემსრულებელი. ყველაზე დიდ კოლეგიასთან 51 მოსამართლისგან შემდგარ კოლეგიასთან, რომელშიც იყო რაღაც პრობლემები, რომელზეც საბჭოს ზრუნავს, რომ გამოსწორდეს თუნდაც საქმეთა სიმრავლე და ძველი საქმეების დაგროვება. შესაბამისად, მიზანშეწონილად მივიჩნიეთ, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში მოვალეობის შემსრულებლად დავაკვირდეთ ბატონ თემურ გოგოხიას და შემდეგ ვიმსჯელოთ უკვე კოლეგიის თავმჯდომარის დანიშვნის საკითხს. დღესვე იუსტიციის საბჭოს სხდომაზე აირჩიეს სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილის შემსრულებელი. ამ თანამდებობას დღეიდან ირაკლი შენგელიე დაიკავებს. მადლობ მარიამ, ეს მარიამ ქურდიანი იყო. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალა ამოიღო. მათი მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვა არების ბრალდებით თბილისში შენძის ქუჩაზე ერთი პირი დააკავეს. სამართალ დამცველებმა ბრალდებულის პირადი ჩრეკისას ტეტეს კონსტრუქციის არარეგისტრირებული პისტოლეტი და 7 საბრძოლო ვაზნა ამოიღეს. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენას შენახვის და ტარების ფაქტზე მიმდინარეობს. პატრიოტ ალიანსის წევრები მოსკოვში რუს დეპუტატებს შეხვდებიან. მოსკოვში უკვე გაემგზავრნენ ადამ მარშანია და ნატო ჩხეიძე. ისინი შეხვედრას რუსეთის სახელმწიფო დუმის წევრებთან და ფედერაციის საბჭოს დეპუტატებთან გეგმავენ. მარშანიას თქმით, მოსკოვში დაგეგმილია კიდევ ერთი მნიშვნელოვანი შეხვედრა, რომლის გასაჯაროებას ამ დროისთვის არ აპირებს. პატრიოტ ალიანსის წევრები მოსკოვში რამდენიმე დღე დარჩებიან და თბილისში სავარაუდოდ 5 ოქტომბერს დაბრუნდებიან. ხდებით სახელმწიფო დუმის დეპუტატებს და ფედერაციის საბჭოს დეპუტატებს და კიდე ერთი შეხვედრა გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ მე უფლება არ მაქვს გავასაჯაროვო ჯერ. მთავარი სასაუბრო თემა ჩვენთვის ყოველთვის იქნება, სადაც ჩვენ არ უნდა ჩავიდეთ და რასაკვირველია პირველ რიგში მოსკოვში, ჩვენი ტერიტორიები, ჩვენი სოხუმი და ჩვენი ცხინვარი და ჩვენი ქვეყნის გამთლიანების უმძიმესი საკითხი.
პარლამენტში ბიუროს დღევანდელ სხდომაზე 2018 წლის ბიუჯეტის პროექტი განიხილება. მთავრობამ საკანონმდებლო უწყებას ახალი კანონპროექტი 30 სექტემბერს უკვე გადაუგზავნა. ბიუროს სხდომაზე ახალი დოკუმენტი კომიტეტებს გადაეცემა და მასზე მსჯელობა დაიწყება. პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის განმარტებით პარლამენტი კანონპროექტთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას დეკემბერში მიიღებს. ბიუჯეტის ახალ კანონპროექტს არ ეთანხმება საპარლამენტო უმცირესობა. შემდეგი პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის ცნობაზე ბიუჯეტის კანონპროექტი გადაეცემა უკვე კომიტეტებს და კომიტეტებში დაიწყება მსჯელობა ბიუჯეტის კანონპროექტზე. ამ პროცესში როგორც წესი ყველა კომიტეტი არის ჩართული. კომიტეტებს აქვთ ვადა 20 ოქტომბრამდე, რათა მათ თავიანთი დასკვნები უკვე წარმოადგინონ. ამის შემდგომ ეს დასკვნები უკვე გადაეგზავნება მთავრობას და უკვე მთავრობა უკვე გადამუშავებელ ბიუჯეტის კანონპროექტს ნოემბერში წარუდგენს პარლამენტს. როგორც ყოველთვის ეს იქნება ბიუჯეტი, რომელიც არ იქნება მიმართული განვითარებაზე, რომელიც არ იქნება მიმართული სიხარების წინააღმდეგ. საქართველოს პრეზიდენტი პორტუგალიაში გაემგზავრა. გიორგი მარგველაშვილის დახვედრის ოფიციალური ცერემონია ლისაბონში ბელემის სასახლეში გაიმართება. ვიზიტის ფარგლებში საქართველოს პრეზიდენტი პორტუგალიის რესპუბლიკის პრეზიდენტს, პრემიერსა და პორტუგალიის ეროვნული ასამბლეის პრეზიდენტს შეხვდება. პირისპირ და გაფართოებული ფორმატის შეხვედრების შემდეგ მედიისთვის ერთობლივი პრესკონფერენცია გაიმართება. საქართველოს პრეზიდენტი დელეგაციასთან ერთად პორტუგალიის კერძო სამეცნიერო ფონდ მოინახულებს, რომელიც ნეიროლოგიის, ონკოლოგიის და კარდიოლოგიის სფეროებში ბიოსამედიცინო კვლევების მიმართულებით მუშაობს. შეხვედრებზე განხილული იქნება საკითხების ფართო სპექტრი, როგორც ორმხრივ, ასევე მრავალმხრივი ურთიერთობების ჭრილში. საქართველოს პრეზიდენტი ეწვევა გრასას ეკლესიას, რომელიც განლაგებულია ლისაბონში და სადაც დაცულია წმინდა ქეთევან დედოფლის წამების ამსახველი პანო. ფინანსთა მინისტრი სომხეთში ბავრას ახლად აშენებული საბაჟო გამშვები პუნქტის ოფიციალურ გახსნას დაესწრო. საბაჟო სომხეთის პრეზიდენტმა გახსნა. დაახლოებით 1 წელიწადში დასრულდება ახალი საბაჟო გამშვები პუნქტის მშენებლობა საქართველოს მხრიდანაც, რომელიც ასევე თანამედროვე ტექნოლოგიებით და ინფრასტრუქტურით აღიჭურვება. რა თქმა უნდა, ეს კიდევ და კიდევ უფრო მეტად აამაღლებს ჩვენი ქვეყნის სატრანზიტო დერეფნის სტატუსს და ვფიქრობ, რომ ჩვენ მხარესაც ძალიან მალე, ალბათ 1 წელიწადში დასრულდება ასევე მაღალი ტექნოლოგიებით, ასევე კარგი ინფრასტრუქტურით აღჭურვილი საბაჟო. ბათუმის საგანმანათლებლო შეფასების საერთაშორისო ასოციაციის 53-მე საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს. ფორუმს 300-მდე უცხოელი დელეგატი ესწრება. კონფერენციის მუშაობაში განათლების სისტემის და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ასევე განათლების სფეროს ექსპერტები მონაწილეობენ. საერთაშორისო კონფერენციის მთავარი თემაა შეფასება, როგორც სოციალური ბერკეტი. კონფერენცია შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრის ორგანიზებით ტარდება. ფინანსური მხარდამჭერები კი არიან 1000 წლების გამოწვევის ფონდი საქართველოს და 1000 წლების გამოწვევის კორპორაცია. თავარი თემა ამ კონფერენციის არის განათლება და შეფასება როგორც სოციალური ბერკეტი და ჩვენ ქვეყანაში ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სამწუხაროდ სოციალური სტატუსის მიხედვით განათლების ხარისხი არაერთგვაროვანია. 300-ზე მეტი დელეგატი მონაწილეობს და ყველა კონტინენტიდან არის აბსოლუტურად ჩამოსული და რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ მათ გამოცდილებას გავიზიარებთ, ბევრი რამ ჩვენს გვაქვს სათქმელი და ბუნებრივია ძალიან საინტერესო დისკუსიების მოლოდინში ვართ. ეთნოგრაფიული მუზეუმის ღია სივრცეში ახალი სასწავლო წლის დაწყება აღნიშნეს. ღონისძიებას თბილისში მოქმედი უნივერსიტეტების სტუდენტები ესწრებოდნენ. მუზეუმის ეზოში მოეწყო სპეციალური სივრცეების სტუდენტებისთვის წარმოდგენილი იყო ვარბნების შოუ, რომელიც პროფესიული კოლეჯი იკაროსის და მერის პროფესიული გადამზადების პროგრამის მონაწილე ახალგაზრდებამ მოაწყვეს. ოფიციალური ნაწილის დასრულების შემდეგ კონცერტი გაიმართა. ღონისძიება მერის განათლების, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის ორგანიზებით მოეწყო. დედაქალაქის მერის ახალი სასწავლო წლის დაწყება და ჩვენ რაღაცა ესე თბილისის მერია მათთვის სპეციალური პროგრამის ფარგლებში მოამზადა ეს საღამო, რათა ეს იყოს დაუვიწყარი მათთვის. მე და თითოეულ მათგანს მიულოცო სასწავლო წლის დაწყება. ამ ქვეყანაში სწავლა არის ნომერი პირველი პრიორიტეტი, განათლება არის პირველი პრიორიტეტი. შესაბამისად, ჩვენ ვქმნით და შევქმნით იმ გარემოს, სადაც შეიძლება არათუ საქართველოსთვის, მსოფლიოს შრომის ბაზრისთვის ღირსეული განათლების მიღება. სწავლა დაიწყო თითქმის ყველა უმაღლეს სასწავლებლებში და ჩვენ დღეს პირველ კურსელებს მიულოცეთ ეს ლამაზი დღე. ვფიქრობ, რომ ესე გავაგრძელებთ და ძალიან ბევრ მნიშვნელოვან დღეს შევხვდებით ერთად.
ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თბილისის მერობის კანდიდატი მესამე მასივის და ვარკეთილის მოსახლეობას შეხვდა და თბილისის განვითარების პროგრამული ხედვა გააცნო. კახაკალაძე მომდევნო 4 წლის განმავლობაში დაგეგმილ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ეკოლოგიური გაუმჯობესების გზებზე, სოციალურ საკითხებზე, ტრანსპორტის განვითარებასა და ქაოტური მშენებლობების აღკვეთის ღონისძიებებზე ისაუბრა. მერობის კანდიდატის განმარტებით ასევე განსაკუთრებული ყურადღება მიექცევა საცხოვრებელი ფართების დაკანონებას. დაგეგმილი გვაქვს ყვითელი ავტობუსების სრული ჩანაცვლება მომდევნო 4 წლის განმავლობაში. ვაპირებთ 700 ეკოლოგიურად სუფთა ევროპული ტიპის ავტობუსების შემოყვანა. არსებობს კონკრეტული ქუჩები, უბნები, სადაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი მაგალითად საერთოდ არ მოძრაობს. ან თუ მოძრაობს, ადამიანებს უწევთ ლოდინი 1 საათი და კიდევ უფრო მეტი. ჩვენ ამ პრობლემას მოვაგვარებთ. ვაპირებთ ასევე მეტროს მოდერნიზაციას, როგორც სამგზავრო ვაგონების, ასევე თვითონ 23-ვე მეტროს სადგურის. ალაბარში ტოლენჯის ქუჩის მოსახლეობას კვერის მოწესრიგებას ითხოვს. ევროპული საქართველოს მერობის კანდიდატთან ელენე ხოშტარიასთან შეხვედრაზე ადგილობრივები ამბობენ, რომ მუნიციპალურ სამსახურს არაერთხელ მიმართეს, თუმცა საკითხი დღემდე გადაუჭრელია. ხოშტარია მოსახლეობას გამგეობასთან შუამდგომობას და საკითხის გადაჭრას დაპირდა. 2010-ში გაკეთდა სკვერი. მის შემდეგ არ განახლებულა, ბევრჯერ მოვითხოვეთ გამგეობაში, რომ გაეკეთებინათ, მაგრამ მოგდიოდა უარი. ეს სკვერი, რომელიც გაკეთებული დახვდა ამ ხელისუფლებას, ელემენტარულ დამოუკიდებლობა ჩანს წლების განმავლობაში, უბრალოდ მიაგდეს, არ მიხედეს და ფაქტიურად ძალიან ცოტა ხანში საერთოდ თავიდან იქნება გასაკეთებელი. აი ეს არის კლასიკურად როგორ არასწორად იხარჯება ფული. საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატი ალექსანდრე სარიშვილი თანაგუნდელებთან ერთად ნიგზიანის ადმინისტრაციული ერთეულის სოფლების მოსახლეობას შეხვდა. სარიშვილმა ადგილობრივებს ამავე სოფლის მაჟორიტარობის კანდიდატი ბესიკ დაბიძე წარუდგინა და საარჩევნო პროგრამა გააცნო. შეხვედრაზე ასევე ისაუბრეს იმ პროექტებზე, რომლის განხორციელებაც მომდევნო 4 წლის განმავლობაში ნიგზიანში იგეგმება. ყველა ის გამოწვევა, რაც სოფელ ნიგზიანის მოსახლეობას აწუხებს, ეს იქნება ინფრასტრუქტურული პრობლემები, სოციალური ფონი, წყალმომარაგება, გაზიფიცირება, ბაღები, თუ ყველა ის პრობლემა, რაც მოსახლეობის წინაშე დგას, ვეცდებით, რომ მომდევნო 4 წლის განმავლობაში მაქსიმალურად იქნათ მოგვარებული. შენების მოძრაობის თბილისის მერობის კანდიდატი თენგი შერგელაშვილი და დიდუბის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ნათია კობალია მოსახლეობას შეხვდნენ. ამომრჩევლებს მათ მოძრაობის საარჩევნო პროგრამა წარუდგინეს და სხვადასხვა პრობლემურ საკითხზე ისაუბრეს. ყურადღება გამახვილდა გარემოს დაცვის და ჯანდაცვის პროგრამებზე. კანდიდატები დიდუბის მოსახლეობას გამოჩენილ შემთხვევაში პრობლემების მოგვარებას დაპირდნენ. ეს არის პირველი რიგის პრობლემა ჩვენს უბანში ეს არის ეკოლოგიური პრობლემები, ვინაიდან ვიცით, რომ ძალიან დიდი ბაზრობა გვაქვს გარშემო, ორი ელიავას ბაზრობა და ეს დეზერტირების ბაზარის მიმდებარე ტერიტორია, სადაც უაზროდ და უკიდეგანად არის გადაჭიმული ეს მაღაზიათა ქსელი და მათი ინვენტარი უკვე გარეთ იყიდება და პრაქტიკულად ტროტუარზე გადაადგილებაც არის ძალიან დიდი პრობლემა, რაც წარმოშობს, რა თქმა უნდა, ამ ქაოს ანტისანიტარიას და დაბინძურებულია გარემო. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ზუგდიდის მერობის კანდიდატი ლაშაგოგია ამომრჩეველთან შეხვედრებს განაგრძობს. მერობის კანდიდატი გამყოფხასთან მდებარე სოფლების მოსახლეობას შეხვდა და 4 წლიანი სამოქმედო გეგმა გააცნო. მისი განცხადებით მუნიციპალიტეტის მთავარი პრიორიტეტები გზების მშენებლობა, წყლის და კანალიზაციის პრობლემის მოგვარება, ასევე სოფლების მთლიანი გაზიფიცირება იქნება. მმართველი გუნდის მერობის კანდიდატი მთავარ გამოწვევად უმუშევრობას ასახელებს და აცხადებს, რომ პრობლემას მნიშვნელოვანწილად ანაგლიის სპორტი გადაწყვეტს, სადაც ადგილობრივები დასაქმდებიან. ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, რა პრობლემებიც აწუხებს მოსახლეობას. ეს პრობლემები ჩვენგან უკვე შესწავლილია ზის სამოქმედო გეგმაში. ეს არ არის დაპირება, ეს არის რეალური ჩვენი სამოქმედო გეგმა. ორ სოფელში წინას 4 წლიან სამოქმედო გეგმიდან ორი პროექტი უკვე ხორციელდება. გაგვაცნო თავისი 4 წლიანი გეგმა სამუშაო. მოხარული ვართ. ლაშა დღეს არის მე ასე მგონია, რომ ხირებული და ღირსეული კანდიდატი თავის ჯგუფთან ერთად. მომბეში უცხოეთის სიახლეებს გავაცნოთ. ლას-ვეგასში ერთ-ერთ უმსხვილეს კაზინოსთან მუსიკალური ფესტივალის მიმდინარეობისას უცნობმა პირმა ავტომატიდან ცეცხლი გახსნა. ბოლო მონაცემები დაღუპულია 2 და დაშავებულია 24 ადამიანი. პოლიციის ინფორმაციით თავდასხმელი განეიტრალებულია, თუმცა სამართალდამცველები კვლავ მოუწოდებენ მოქალაქეებს მოერიდონ იმ ქუჩას, სადაც კაზინოებია განლაგებული, რადგან ჯერჯერობით უცნობია, ყავდათ თუ არა თავდასხმელს თანამზრახველები. ადგილზე მობილიზებულია სპეცრაზმი, ყველა ახლო მდებარე დაწესებულებად დაკეტილია.
მარსელში სენ-მიშელის რკინიგზის სადგურზე მოხდა შეერაღებულ თავდასხმაზე პასუხისგებლობა ეგრეთ წოდებულმა ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. დანით შეერაღებული მამაკაცი ორ ქალს დაესხა თავს. თავდასხმელის ლიკვიდაცია სამართალდამცველებმა მოახერხეს. ადგილზე ჩასულმა ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრმა არ გამორიცხა, რომ თავდასხმა ტერორისტული აქტი ყოფილიყო. საქმეს ანტიტერორისტული საგამოძიებო უწყება იხილავს. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილე ფხენიანის ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებით უახლოეს პერიოდში სამხრეთ კორეაში ჩასვლას გეგმავს. ამის შესახებ ინფორმაციას კორეული სააგენტო ავრცელებს. ამ ეტაპზე ვიზიტის ზუსტი დრო არ საჯაროვდება. ჯონ სალივანი სეულში სამხრეთ კორეის საგარეო საქმეთა მინისტრში ხვდება, სადაც ამერიკას სამხრეთ კორეის კოორდინირებული მოქმედებების შესახებ იმსჯელებენ. შეერთებული შტატების პრეზიდენტი კი სახელმწიფო მდივანს მოუწოდებს ფუჭად არ კარგოს დრო ჩრდილოეთ კორეასთან მოლაპარაკებისთვის. დონალდ ტრამპმა სოციალურ ქსელში ასევე განაცხადა, რომ მისი წინამორბედებისგან განსხვავებით რომელთაც ჩრდილოეთ კორეის პრობლემის მოგვარება ვერ შეძლეს, მას ეს გამოუვა. ტრამპი ასევე მიიჩნევს, რომ ფხენიანთან თავაზიანმა მოპყრობამ 25 წლის განმავლობაში შედეგი ვერ გამოიღო. ბრექსიტის და მკაცრი ეკონომიკური პოლიტიკის გასაპროტესტებლად მანჩესტერში 10,000-ობით ადამიანი გამოვიდა. ქალაქში, სადაც პარალელურად მმართველი კონსერვატული პარტიის ყოველწლიური კონფერენცია მიმდინარეობს. ევროკავშირის დროშებით ხელში დემონსტრაციის მონაწილეები გაერთიანებიდან გამოყოფის შესახებ რეფერენდუმის ხელახლა გამართვას ითხოვენ და ბიუჯეტის შემცირებას აპროტესტებენ. აქციას კონსერვატული პარტიის წევრთა ნაწილიც ესწრებოდა, რომელთა განცხადებითაც რეფერენდუმის დროს 4 მილიონამდე კონსერვატორმა გაერთიანებაში დარჩენის სასარგებლოდ მისცა ხმა. 4-დღიანი კონფერენციის პირველივე დღეს მანჩესტერში სამი მასშტაბური დემონსტრაცია მოეწყო. ავსტრიის დედაქალაქ ვენაში საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში სახის დაფარვასთან დაკავშირებით კანონის ძალაში შესვლა გააპროტესტეს. შეზღუდვა როგორც მუსლიმურ აქსესუარებს, ბურაგსა და ნიქაბს, ასევე სამედიცინო სამთო თუ ჯამბაზის ნიღბების დარებას ეხება. კანონდარღვევის შემთხვევაში მოქალაქე 150 ევროს ოდენობით ჯარიმას გადაიხდის. განსაკუთრებით აქცენტი აეროპორტებსა და რკინიგზის სადგურებზე გამახვილდება. მსგავსი კანონები უკვე მოქმედებს საფრანგეთში, ბელგიასა და ჰოლანდიაში. 25 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, 8 კი სხვადასხვა სიმძიმის დაზიანება მიიღო საფრანგეთის ქალაქ მულუზაში ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლში გაჩენილ ხანძარს. ამის შესახებ ინფორმაციას ფრანგული მედია ავრცელებს. წინასწარი ინფორმაციით, ცეცხლის სადარბაზოში გვიან ღამით გაჩნდა ადგილზე 50-მდე მეხანძრე იყო მობილიზებული, რომელთაც უსაფრთხოების მიზნით მიმდებარე ტერიტორიიდან მაცხოვრებლების ევაკუაცია განახორციელეს. ამ დროისთვის ხანძარი ლიკვიდირებულია. კამპანია გაიცანის საქართველოს ფარგლებში ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ პანკისის ხეობაში პრეს-ტური გამართა. სხვადასხვა მედია საშუალების 20-ზე მეტი წარმომადგენელი ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფლებს ეწვიან. პრეს-ტურის მონაწილეებმა ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს პროგრამა აწარმოეს საქართველოში ჩართულ ტურისტულად საინტერესო ობიექტები და ათვალიერეს ტურის მეორე დღეს მედიის წარმომადგენლებმა მონაწილეობა მიიღეს რთველში, მოეწყო ღვინის დეგუსტაცია. პროექტი გაიცანის საქართველოს მოგზაურობს კახეთის რეგიონში, სადაც რთველი და ზოგადად შემოდგომა წარუშეშთა აბეჭდილებას ტოვებს ნებისმიერ დამთვალიერებელზე, ასევე დავათვალიერეთ ტურისტულად ჯერჯერობით ნაკლებად ცნობილი ადგილები, მაგალითად პანკისის ხეობა, თუმცა მოხარული ვართ, რომ ტურისტული ბიზნესი და ასევე დამთვალიერებლების რაოდენობა, თუნდაც პანკისის ხეობის მიმართულებით ყოველდღიურად იზრდება. მეტროსადგური ვაჟა-ფშაველა მგზავრებს რამდენიმე დღით ვერ მოემსახურება. შეზღუდვა მეტროსადგურ სახელმწიფო უნივერსიტეტში მიმდინარე სამუშაოების ბოლო ეტაპზე გადასვლას უკავშირდება. მეტროს ახალი სადგურის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი ეტაპის სამუშაოები, რომელიც თავის მხრივ ახალი და ძველი სისტემების სამონტაჟო საინჟინრო პროცესების განხორციელებას გულისხმობდა, დასრულდა. შესაბამისად იწყება მოსამზადებელი სამუშაოები იმისთვის, რომ მეტროსადგური ექსპლუატაციაში შევიდეს. ახალი სადგური რამდენიმე დღეში ამოქმედდება. საბურთალოს ხაზზე მატარებლები კვლავ სადგურის მოედნიდან დელისამდე იმოძრავებენ. გადაადგილების შეფერხების თავიდან აცილების მიზნით თბილისის მერია მგზავრებს მომდევნო დღეებშიც სპეციალურად დანიშნული ავტობუსებით მოემსახურება, რომლებიც მეტროსადგური დელისიდან ვაჟა-ფშაველას გამზირის გავლით სანდროევლის ქუჩის მიმართულებით იმოძრავებენ. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია. მე 16 საათზე დააგიბრუნდებით დროებით.